ისინი ჩემი ახალი ამბავი მომზადებული. ესეთი კრწანისის რეზიდენციაში ივლისის დასაწყისში, ანუ უახლოეს დღეებში გაიმართება ესეთი ჩვენება პატარძალი 2012. ლიკა ყაზბეგის ორგანიზებით სხვადასხვა პროფესიის 30-მდე ცნობილი ქალბატონი უკვე მეორედ დაიპყრობს პოდიუმს. წელს ისინი საკორწინო სალონ მარიონელას კაბებს და დიზაინერ მადონა ხარატიშვილის ფეხსაცმელებს შემოგთავაზებენ. ჩვენებისთვის მზადება უკვე დაწყებულია. შოუ ლიკა ყაზბეგის სტუდიის პატარა მოდელებითა და ბალერინა თათა ჯაშის ცეკვით გაიხსნება. პატარძალი 2012 კრწანისის რეზიდენციაში ივლისის დასაწყისში გაიმართება. ეს არის პროექტი პატარძალი 2012, ნუ წელს რა თქმა უნდა ესე დავარდით, რომელიც მაშინვე აიტაცა საზოგადოებამ და გახდა ძალიან პოპულარული. თემაც ისეთია, რომელიც არის ბედნიერებასთან დაკავშირებული და ყოველ წელს გადავწყვიტე რომ გავხადო ტრადიციული და ყოველ წელს გამოვიყვანო ცნობილი სახეები. კიდევ ერთხელ ჩავაცვა თეთრი კაბები. გოგონებმა დღეს მოირგეს კაბები ჩვენთან მაღაზიაში, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენებისთვის აბსოლუტურად სხვანაირად ვემზადები და საზოგადოებისთვის სიურპრიზი იქნება, ვირა კაბას ჩაიცმევს. ჩემთვის დიდი პატივია ამ დღისათვის მივიღო მონაწილეობა და წარვადგინო ჩემი ფეხსაცმელი. ეს არის ავანგარდული ფეხსაცმელი, როგორც მახასიათებს ჩემ კოლექციას, ყველა კოლექციას. ლიკასთან მე მეორედ თანამშრომლობ, მაგრამ პირველია საქორწილო ფეხსაცმლის გატანა.